არაფერი, დავიწყებ და დაამთავრებ. მიდი, აბა, მიდი. ქალს რომ მოკლე კაბა აცვია, ის ქალი ნო ბოზი არაა, ხო? კლუბში გაცნობილი გოგო ოჯახში შეიშვება, ხო? აბა დამამადლე. ტაქსში ქალი უკანაც შეიძლება დაჯდეს და წინაც, მაგრამ მაგი რა არის ახლა ბიჭო, იცი მაგი არასწორად ეს ვამბობ ვარ მას ანიხარ აი მაინც მაინც რა მომენტია, იცი აგი არ მინდა ბიჭო ეს ბაზარი და ეხლა არ მინდა. რო ჩამჯდება, მე მაგალითად სახლში იმას მე მაგა ბებია ჩემი გაგიჟდება ბიჭო, ბიჭო არ მინდა შენი და და შენი დეიდა შვილი დაჯექი, არ მინდა, არ მინდა, არ მინდა. მე გეთანხმები ქალმა ვაფშე არ ჩაჯდეს ტაქსში. ფეხები ტყუილად აქვს. აუ ამას ფეხით დაიარა. ამას რო გავაგრძელოთ გაკვეთილი, გავაგრძელოთ, დავანებ, არ მინდა თქვენთან, არაფერი არ მინდა თქვენთან, დავანებე. შენ რა იცი, შენ? მასე, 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 მასე. რაო? მასე, მასე. ვერ გავიგე, ბოდიში. მასე, მასე. ეხლა უყურე. ხულო ხო? აჭარიდა ხო ხარ? მაგ სიტყვაში ჩამისვი ეხლა ლ და ვ. მეტი არაფერი არ მინდა დღეს შენგან. მასე ლ ვ. მასე ლ ვ. მასწავლებელო. მასე ლ ვ. ლ და ვ ჩამისვი. მასე ლ ვ. ბიჭო. გისვამ და? ადექი, ადექი ფეხზე, ადექი. ადექი, ადექი ფეხზე. გამაბეჭა. შუქი წავიდა, თქვი. შუქმა წევდა. შუქი წავიდა. შუქმა წევდა. წავიდა. წევდა. წავიდა. წევდა. შუქი ჩაქრა. შუქმა ჩაქრა. ფუ შენ არაფერი არ გამოდის. დაჯექი, არ მინდა. ახ, ვინ არის? აუ, ვაფშე არ წასულა შუქი 24 საათი გაქვთ თქვენ შუქი. არ წასულა, არა. აღარა თქვენ. ბიჭო თუ არ წასულა არც მოსულა რას მალაპარაკებ არ წასულა, არა, არა, არ მინდა, არ მინდა. აბა რა უნდა შარზე რა ბელაზე. ჰელე. მობრძანდი. გამარჯობა. ეი მე კარგად, კარგად. თქვენ აბა მისანით ხო ბატონო გივი. თქვენ სტუდენტი ვიყავი, ეგ შევისწავლე ენა და საკმაოდ კარგ წარმატებული სტუდენტი ვიყავი, მინდა გითხრათ. თქვენ ხო დაამთავრეთ? დიახ, დიახ, დავამთავრე, დიახ. ხო, თბილისურ ამბავში ყველაფერი დიახ, თავი დავიკვირდე და ყველა თბილისელთან ურთიერთობა მაქვს და გახარებულია ყველა, ვერც კი ამჩნევენ რომ ჩამოსული ვარ და ჩემი სასწავლებელიც გახსენე.